já jsou lepší s mladým strom. A ty hrdý pare, English sound, chatty capsules, hello baby cool. Magram saponi arca astăzi. Vita liberalizația gata.
Cara, quasi, mamma mia, Scorpio, il mare, crepi, Cristina Aguilera, papito. Hai lo diciamo. Ori jetzt das nicht speziell so ein Schlepp am Moiko! Oho, Moiko, Schlepp! Ori das Schlepp! Die Gabriel, Oskar, ja, Iro. Jo, die Gabriel, du bist die da, Schorte. Lari, Gajasta. I se iđe za gospodin, mada mi smo ođahno. Počuvam Gajmarsa! Ulošem! Me.
გებეგონდე წარმოგიდგეთ ცეკვასა. ტაში, ტაში. ტაში. მაგრამ რა ვიცი, მე შენს გამო სამყარო მინდა. გაჩვენებ ქვეყნის მთაველებს, ბაღებს, ყველა ფრინველის ენას ვისწავლე, ყველა ზღვის მკლავით გავცურავ ნაპირს და მაინც მოვალ, კარ შემოვალე. არა აქვს აზრი ასაკს და წონას, არც შავს, არც კერას კაცი არ იტოვს, მაგრამ თვალების მაგიჟებს ფერი. თითქოს მუმიად გადავიქეციან პირამიდამ კიდა მიმონა. ეს არის თეთრი ლეგენდა შავზე. თითქოს ჟულიან სორელის მსგავსად, წითელს მივალტვი ართებულს თავზე. ორი ის არი, მწვანე და მწვანე, გმობენ შენდობას, ხივი აქვს მწვავე. რომანი წრეში, სახელად რომანი. ჩემი სამარხის ჩონჩხი ავაგე, შენ გადაიცემ ვალთაჯის ფორმას, მე კი ამ ფორმის წინ უნდა დავდგე. დავდგები უხმო, არაფერს გეტყვი, მხოლოდ შენს თვალებს დავუწებ შებმას. მონატრებია ხმაურის ეტყვის, შენ დაიქუხე ბელოად იქცევი. პარასკევს გამით მე დავიბადე. პარასკევს გამით მოვხვდები ახლა. Thank you.
Simon Scott, გამოაცხადოს თავისი გუნდიდან წარმომადგენელი. ახლა მიიწევთ ირაკლი მამქორია და ალი ბეტალაძე. Ну так, да. Рахи, я бандану не падусь.
მაიმუნი უნდა წავიდეს. ვერ გავიგე, ხმამაღლა. მაიმუნი უნდა წავიდესო. თუ დირექტორმა თქვა, სხვა რა გზავნ. რა გაეწობა? დირექტორმა თქვა უნდა წავიდეს. მე საღადა ვჩემია. წავა. მაგრამ იქნა. იქნა. უნდა წავიდე. წავიდე. უნდა. უნდა წავიდე. ისკედაც თქვენც რომენა? ო, თქვენც. ესე დამბურა დრო გამწირეთ და გამარეთ. სულ კარგად მეყოლეთ. ნიკა. ნიკა, ბეიბიში. სად მიდიხარ? სად ეს დაგა გამოხდეს? ვინ ჩააბარებს? აა მაგრამ ეს საღამო არ სრულდება და იქნება დისკოთეკა.